Амстердамის საერთაშორისო სკოლის მოსწავლეების მიერ შექმნილი ფონდის მორიგი დახმარება სიღნაღის მუნიციპალიტეტში მდებარე სათნოების სახლს. Нидерландებში ქართული კულტურის ცენტრის ხელმძღვანელის თიკა სვანიძე ვენკოს შვილების მიერ ამსტერდამში დაარსებული ფონდი 2018 წლიდან სიღნაღში არაერთ თავშესაფარს ეხმარება საჭირო ინვენტარით. Დღეს ვენკოების ოჯახი მოხუცთა თავშესაფარ ბეთელში იმყოფებოდა, სადაც მათი ორგანიზებით მზეზე მომუშავე წყლის გამათბობელი სისტემა დამონტაჟდა. Бетелис Сатнобис Сахли Эртертия Сигнарис Муниципалитет Чиромосац Нидерландеп Шикартули Культурис Центрис Хамзуанелис Тика Сванидзе Венкос Оджахи Эхмареба. Тика Сванидзе Супросма Важма Ориетас Трамецас Холандия Шишекна Пондис Ахалцотеби Тавехмару Цакартолос. Промлис Мизанит Кагана Шиарсе Були Сатнобис Сахли Бисгану Тарабис Халшецкоба. Ориетас Трамецас Чамуагалиба Эс Понди Тавехмару Цакартолос Нидерланда Бисаме Пошида Далиен Масиура Тайцо Танхабис Модзиеба. Ფონდს აქვს საქველმოქმედო სტატუსი, ამ პროექტშიც სკოლამ თავად გადმოურიცხა თანხა. Უფროსი ვაჟის შემდეგ ფონდის საქმიანობაში მისი ორი ძმაც აქტიურად ჩაერთო. Სწორედ ერთ-ერთი მათგანის, ლევან ვენკოს ორგანიზებით ბეთელის სათნოების სახლში მზის ენერგიაზე მომუშავე წყლის გამათბობელი სისტემა დამონტაჟდა. ჩემი უფროსმა ძმა დაიწყო ეს დახმარება ბროწყლიან სათნოების სახლს და რომ დავინახე როგორ ბედნიერი იყვნენ ის ხალხი. Мец мови да сурвили ром давехмаро. Школа дамехмара, чамирицха танха, мегубреби, натесавеби да класилебиц. Акари шведи сатнови сахли, ахед региончи, ан ту сих сигнаши, да мемгони ме даап иреплун ки дээрт сан орс давехмаро. Сигнагис мэрия амбобс, ром венкоэбис оджахис мьер шекнули фонди информирებულია сигнагис муниципалитетში арсебули сатнови сахлебис саჭიროებების შესახებ და ეტაპობრივად ეხმარება ინვენტარით. Сасихарула ის რომ დღევანდელ დღეს ხდებით სათნოების სახლს ბეთელში, სადაც პატარი ლევანიკო სვანიძე ვენკო აკეთებს იმ სიკეთეს, რასაც ქვია დღევანდელი დღისთვის ესეთი თემა ალტერნატიული მზის ენერგიის გამოყენება გათბობისთვის. Ფონდი დაвихმაროთ საქართველოს კახეთის შემდეგ სხვა რეგიონებში არსებულ სათნოების სახლების დახმარებასაც გეგმავს.